Dilamşidobis megobrebo, mogesalmebit Algetis qalsatsavidan da dges vart tsamosulebi Algetze da vitevzavit Korçilaze spinningit da dges vart chem sauketeso megobrebtan ertat Segunastan, Nikastan da Zukastan ertat. Tkuen tsinashia khmis da ganatebis sauketeso injinerebi sakartvelosi. Dges tsdian 6 spinningshi, Zuka pirulat itevzavs spinningit, kho? Nikusha meoretare ukve gamotsdileba shedzenili aks, no Seguna ukve gamotsdili spinningistia. Da imedia ro kar dges gavatarit da kargi tevzaobas shedgeba. Მოგლეთ, ზუკას დებიუტია და წარმატებები ზუკას. ეხა ემზადებით აღჭურვილობას ვამზადებთ ეკიპირებას, ყველაფერს და შევცურავთ ამ არაჩვეულებრივ წყალსაცავში. ამიდია ბრწყინვალე რა, შემოდგომა და შესანიშნავი ამიტი. ქარი არ არის, ცოტა სუსხია, მაგრამ ისეთი არაფერი. მოგლეთ, კარგი განწყობით, მივდივართ სათევზაოდ. Ciao. Მოკლედ დღეს ვართ ორი ნავით. ნიკუშა და ზუკა შემოვლენ ესეთი პატარა ნავით, ჩვენ ჩავიგდოთ ფუქსირით და წავალთ უკვე ციღრმებში. მოვალ ახლა დაგიფუქსირე. ზუკა და ნიკა ახალბედა სპინინგისტები. ცოტას ნერვიულობენ, მაგრამ არა უშავს. იეჩვევიან. აი პირველივე გადავაგდე და ეგრევე დაუჭირე პატარა ქორჭილა, რომელსაც უეჭველი გავუშვებთ. აი ესეთი პატატუნა. დადი დასვით. დასვი Seguna? შეეც ყვაჭი? ხადაო? თევზია? ღუზა ჩააგდე ბიჭო. მაგრა აქვთ ღუზა ჩაშვებული. თევზია? Bravo, bravo. Magariya tan. Midi, midi, ragas kai zoma, bicho. Ha, tevzi ara. Shen da ijire. Ha, patara. Bravo, bravo. Tajda. Adis mara. Patara. ცოტა მოზდილია. სექსი იმპაქტზე ბიჭებო. ხუზა არა გაქვს თქვენ ჩაშვებული კარგად. სექსი იმპაქტი. მიდი, ბრავო Seguna, მიდი. დიდია თუ? აბა, ჩარტყმა მეც მაგ. ისეთი რა. სტანდარტ. ოპა, დავსვი მეც. ოპა, ოპა, აუ მოძრა. სანამ მოტრიალდი მოძრა. დაშვებით ბიჭები, დებიუტანტები. Seguna გადაირია იმენ. ყველა გადაგდებაზე იჭერს. ვაჭაზე ვიხლართებით. მაში გეტყვი რა. ვა, აბა ნახე, ეს მოზდილია რა. აბა ისე რა. ხო ხო რა დღეშია თევზი.
არის დაჯდა. აჰა, ეგრევე. არა, ესეთ პატარა. ტელეფონმაც არ დააყოლა. აბა ზუკიტო, აჰა, ზუკამაც, ზუკას დებიუტი შედგება დღეს. განათების დეპარტამენტმა პირველი თევზი დაიჭირა. რა ხდება საუნდ ინჟინრები კვაჭაძე? დაწინაურდა განათება? ოახჩე. შევრცხვებით საუნდ ინჟინრები განათებასთან. ვა, კარგი დაჭდა, მე მგონი რაღაც გაიბრძოლა გემრიელად. ოპა. არა. რაღაცა სტანდარტები მოდის რა. რახშია საქმე, რაშია. სექსი იმპაქტზე უკუდი მოუჭამიათ. განათების დეპარტამენტმა მეორე თევზი დაიჭირა. ბრავო, ბრავო. ნიკუშა, საუნდის დეპარტამენტი პასიურობს. იდე დაჯდა. არა პატარა. ეს პატარა გაუშვათ. მოდი მომეცი, ოპა, მომეცი ჩემი. სექსი იმპაქტი ვაშკაც შენ. წადი. ვა, რაღაცა კარგად იბრძვის, ბიჭო, ორი ხო არ არის, ა? ორი დუპლეტი, ე? ნახე რა კარგები. დუპლეტი, ვა, ვა, ვა. აი ეს კარგი იყო. ო, ეს კარგია. მომეცი, ჩემი სატყუ არა. ეს კარგია. აი, დაჯდა კიდევ ერთი. ლიფსიტა. ბაწუკელა. გაუშვათ. დადე. ვა, ზუკამ დაიჭირა. ბრავო. ბრავო, ზუკა. განათების დეპარტამენტი ლიდერობს. შეერაგჭირს ეგუნა, ა? ამთარს. так тарси аба მე დაიჭირე კვაჭი? როგორც იქნა, ხო? ბრავო, მიდი აბა. ნავი წაიყვანა. აი ვიბზე, ხო? დიდი იქნება ეგ, დიდი იქნება. თხილად. ვა, რა მაგარი ზომაა, თხილად. ვა, რა დიდია, ბიჭო, ნახე. ვიბით. კვაჭი, ბრავო, წვერი, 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 ანკესი წვერი. მოუშვი. დატია ანკესი. მოუშვი, თვითონ ფრიქციონი არ მოუშვი ზუა. ბრავო, კვაჭი. აუ. შენ დასვი? რა ხდება, ყველა? აი, იმ ვიბზე ხო მე რომ მოგეცი? ვერცხლის ფერზე. ვერცხლის ფერი ვიბი შენს? ბიჭო, ბიჭო, რაკლოვია. ბრავო, ბიჭები, ბრავო. მიდი კვაჭი, ვიბი დაცხე. ვა, იმ ლეგენდა ვიბზე დაჯდა. კვაჭი, შე რო დაიჭირე და ბიჭო, კარგია ეს. ვა, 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 ვიბი, ვიბი. მაგარია. ო, მოძილია. კარგია. ო, ეს ის არ არის კვაჭიმ რო დაიჭირა ტრაფეი, მარა. მაინც არა უშავს. აი მეგობრებო, გაუკეთე. აი ესეთი ვიბი და ბწყინვალია, როგორც ყოველთვის. ალგეთის ვიბი დავარქვი ამას. მაგარია. ბიჭო, ალგეთის ვიბი იმენა. ვა, ძალიან მაგარია. ნახე რა მაგარია. ალგეთის ვიბი გლიჯავს. ვა, მოდი აქ. ვა, კაი ზომაა თან. შეგენაცვალე. რა კარგია. ხო, ხო, სამივე სამკავითაა აღებული. ზუკა, გაუკეთე ეს ვიბი გააქვთ? აი ესეთი, აი კვაჭის რო აქვს. მაგარია. მოკლედ ალგეთის ვიბი ყველა გადაგდებაზე, აუ, გამექცა. არა უშავს.
გამექცა. არა უშავს, აბა გავისროლეთ. შენი ნავი რო ტრიალებს, იმიტომ ტრიალებს. ბიჭო, ღუზა იმასკენ ჩადეთ, მიწაზე დადებით. მიწაზე დადეთ ღუზა და არაფერი არ მოგო. ოპა, ჩარტყმა. ოპ, ნახე რა ქნა. არის ალგეთის ვიბი გლიჯავს. აუ, რა კარგია. აპა, მაგარია. პატარა. არც ისე. ნორმალური ზომა, ესე რა. შემოდგომის ქორჭილისთვის არაუშავს. გაუშვათ, პატარა. სეგუნა ნერვიულობს თევზების გაშვებაზე. აი, როგორ უნდა გაუშვა, ყურე? წავიდა. კარგია. კარგი ზომა უნდა იყოს. არა, პატარა. მე მგონი პატარა. ო, არა. ნიჩეო. არა უშავს. ე, კარგია. ვიბი. ბიჭო. აი ზომა. არ შეუშვა იმაში ბალახებს. მიდი, აბა. დავაი. დიდია? არა. ისეთი. ან ნორმალურია. დაჯდა კარგი ზომა. აუ, რა კარგია, ბიჭო, დიდია. აუ, რა კარგი ზომა, ნახე. ვაა. მოკლედ ალგეთის ვიბი ფორმაშია. ახ, რა მაგრა ჩახლართული. ამას ესე ადვილად. აი, მეგობრებო, ალგეთის ვიბი. წყინვალია ყველა გატარებას. იდე დაჯდა. მოკლედ ვიბი არის ჩემპიონი სატყუარა რა. აი ესეთი ვიბი ისევ და ისევ. ეს პატარა გაუშვათ. იდეო დაჯდა. აა პატარა. რა პატარები, დიდები სადანა. მშობელთა კრება ჯერ არ არის. მოიცომეც ახალგაზრდა, კარგი შუა. კარგი შუა მოიცა. ოპ, წადი. მედი აბა. ო. კარგი ზომა, ნელა წვერი. მოიცა, აჰა. ხილათ, აი, კაი. უტყუარი ჯიგი. აა, მე და რაზე და, ა? ო. ვა, კარგია, ეს კარგია. ეს ნამდვილად არა უშავს ზომა. წავა. ფანტაზე დაჯდა, ისე. მიდი აბა სეგუნა, რაზე დასვი? ჯიგი? ოპა. პატარა, აი გა პატარა გასაშვები. პატარა ბიჭია. ესეთი ლამაზი სილიკონი გაუკეთეთ. ავსვით კიდევ ერთი, არა პატარა. მაგარი კი ჩააპა. არც ისე პატარა. რა?
İxlərdə, ay məvəl ixlərdə. İşvəl. Ay set lamaz. Super kontinenti satqovaraz. Şəneri qorjila. Pauza gəvətdə, ay gəvə dajda. Ra vəçi razə gəmuçdəbə. Qalşı ra gətdə razə davs. Razə davs da patara tankidə da dajda, im axal izi şayneris modelze amaze dajda. Seksi impaktis magari. Zade. O, dajda. Он сопа моздили вид. О, моздили. Апа. Апа, он охот. А, на задачта. Уду мерц халас. А угет эсет ту винда равиц. Сопа моздили. Даже таки. Апа, тарадза. Апа, апа, тара. Уф, олунтия катаклапули. Kudmerts halazem dajda gide. Magari satqvara es. Tsan magari. Tsadishin. Aris gide erti. Evrokuti. Pasivrat igas patarebi. Tadi. Lirat. Midi eva. Cigze. Midi midi eva. Midi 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 midi. Hopa hopa. Sada. Ho. Hayır pata. Ha o inset. Standart. Hara rak. Normal olur ya. Ha he kudmer çala. Uşa olsun. Forma çıkar ha. Hayır. Biço didiya. Va. Segun nahi ram khila. Va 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 va. Modiyak nahi. Biço nahi ram khila ey. Kaushvi nahi ay. Va ara magariya tantaze. Ay tan utxo ferze, akhal ferze. Ay. Ay egari, ay megobrebo ay eseti feris tanta. Da şobelta krebis pirveli tsevri. Ari tu ares, ha? Au didebi tsamovida seguna. Opa, magaria tan. Esets kargi unda iqos. Opa, tsaigo tsaigo momekhmare. Au nakhe ram khela. Opa! Biço, esets ra kaiya ra, sada gadaqlapuli nakhechi. Isara uqavi es. Ես մի բառ ակարգի է ես Ռագացա այի դաժի դա մեն գոնի ու ծածեպի Արա մոտիս բիճո արա ծածեպի անած Ռագացա Ուա ուա Ռագացա դիդիա Ուա ռակ այ զոմա բիճո Ախի, ես ռա արի։ Կարասի դավիճիրը, օ։ Ռամխելա կարասի դավիճիրը նախե։ Ամաս շեխետ է դա։ Ռա կարասիա։ Չաուսոտ արա, կարասի։ Օպ, դաջի դա։ Հա, աս կարգաթի բրձուս։ Hop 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 hadi yaka. Ola sicer şen dizi imas. Raze. Utuyo imas mağazı ro. Ha gadagiçqop mere modi ha. Sio. Modi gadagiçqop. Moglet megobrebo, ise vagzelebt teuzaobas. Ekha padara shesveneba qok. Nu zalyan khshirat itsuleboda amide ai. Tavs qma tsvima, mere gamoidarebs, isev tsvima, isev gamoidarebs da molets gagozvola chota amitma. Magram no teuzi printsipshi aktivurobda metnaklebat, zogjer gaaktivurdeboda, zogjer gacherdeboda, pasivurobda. Ekhla chveni megobrebi arian iket zugadanika ik mivalt da
იქ ცოტახან შევისვენებთ. შესვენება გვექნება და მე რა გავაგზავნებთ ისევ თევზაობას. პრინციპში ამიდი გამოსწორდა და იმედი გვაქვს რომ ცოტა საღამოსკენაც კარგი აქტიურობა იქნება ქორჭილეს. წავედთ ახლა. ქორწილების ოპერატორები მოვიდა. მოკლედ ახლა შესვენება გვაქვს და შემდეგ გავაგრძელებთ. რახენი თქვენი ნადავლი, აბა მაჩვენე თქვენი ნადავლი. ყველა გაუშვით. ხო. ბრავო, ბრავო. აი. მოკლედ განათების ინჟინერი და ხმის ინჟინერი არინდობს ქორწილას. ფოთოშოვის თევზი თევში მივიდივართ. თევზი და ხა კონკურენცია გაიზარდა. ამა ის თქვენი რა არის? ჩა აბარა ჩვენ ჩამორჩე. გადახედე, გადახედე. ბევრია, ორი მაგნერი მაინც. აა, ჩვენ გავუშვით. მოკლედ ახლა შევისვენებ და მე გავაგრძელებ ისევ თევზაობას. ამენდი გამოსწორდა რაც თავარი. მოკლედ შუა ტბაში ორ ნავზე საჭმლის ჭამას არაფერი ჯობია. ჩამოასხი. სუკა, როგორია დებიუტი შტაბეჭდილებების მენეგი თევზაობის? ჰა? აი, ჩვენც არ ვეპარებოდა, რომ შედეგი იქნებოდა. ნუ, ეხლა შენ მითხარი განათების დეპარტამენტი თუ გახმოვანების? განათების. ეგეთ დებიუტი ვის ქონდა? არა, ტიტოს. ტიტოს ქონდა. რა ქონდა? არა, ბევრი დავიჭირე. რამდენი? 3. მე 10 კილო დავიჭირეთ. თან დიდი ზომები. მე ერთი 7 უკვე არის. გაგმი. გაგმი. მოკლედ განათერა, მოკლედ განათების ინჟინერები ლიდერობს. კვაჭაძე შენზია. აი, რა ლიდერობს ხოლმე. ორი თევზით გაგესტარ. მე არის ბედა. ო, ფრე ეგრე. ჩვენთან ახლა ეგუნა ვინ ლიდერობს? მე. აუ, შენ სამიან სიცხეს და რაღაცა ხოლები და სამსახურეთი ერთად და რაღაც ქუჩა ყარე ესეთი წამოედება რომელი. ასე არ არის. მოკლედ აი ესეთ სიწყნარეში, აი ესეთ ლამაზ გარემოში კარგ ხალხთან ერთად თევზაობას არაფერი ჯობია. რა შო, აიგინა. თქვენს გამოგეცადოთ მსგავსი სიამოვნება მრავალჯერ. ეხლა ცოტა ხანში ისევ დავიწყებთ და გავაგრძელებთ თევზაობას. აი იქ დგას, აი. ოპა, დაჯდა. Patara oldu. Hay patara. Patara, patara. Zavita. Zeyir. Zeyir. ხაზადაჭი და ოპა. ო, სოსო მაგარია. ოპ, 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 რა კარგებია, რა კარგებია. უფ. მაგრებია. პატარა. აა, ცოტა მოძილია. დავაყენე თეილსპილენების ბინარის ეგუნა და ცოტა მოძილი დაჯდა. აუ, რა კაი გამექცა. დაინახე? აგერ აშობა თეილსპინარე? ვა, მაგარი გამექცა. და მაგა პატარა ესეც
Patarepi, patarepi. Tati. Moqlet megobrebo, dasulda ჩვენი თევზაობა. Დღეს ვიყავით, როგორც ხედავთ, ალგეთის წყალსაცავზე და ვიყავით ყველანი სპინინგით თევზაობით. Принципში მინდა ვთქვა, რომ ძალიან წარმატებული დღე იყო და მაგარი დებიუტი შედგა ზუკასი. აბა რა. განათების ინჟინრები ლიდერობენ დღეს კორჩილი. მოგლეთ. დღეს ვიყავით მე, სეგუნა, ზუკა, ნიკუშა და მოგლეთ აი კარგად ვისიამოვნეთ. კარგად ვითევზავეთ. ცოტა ამიდმა ხელი შეგვიშალა, მაგრამ პრინციპში თევზაობა შედგა. მინდა გითხრა ტრადიციულად წარმატებული სატყუარების შესახებ. წარმატებული იყო როგორც ყოველთვის ტანტა. წარმატებული იყო ასევე სექსი იმპაქტი, კარამელის ფერი. ასევე წარმატებული იყო ფანატიკის ჰიპნოზი. და ასევე ყარის სატყუარებიდან კარგად მუშაობდა ტეილ სპინერები. ზუკა შენ შემთხვევაში რა იყო წარმატებული? აი ამანი მუშავა ძმაო, აი ეთყობა ფანატიკის ჰიპნოზი. და ნიკუშა შემთხვევაში აი ეს ვიბი ვერცხლისფერ. ოღონდ ვერცხლისფერმა ვიბმა ძალიან მაგრა იმუშავა. Ну, სეგუნა შემთხვევაშიც ანალოგიურად. პრინციპში კარგი დრო გავატარეთ და აქტიური ჭერაც იყო, ხანდახან პასიურობდა, მაგრამ აი ეთყობა ნადავლს. ეს მე და სეგუნას დაჭერილი. ჩემი და სეგუნას დაჭერილი. ეს კი ნიკუშას და ზუკას დაჭერილი ქორჭილა. შვენიერი დებიუტი ზუკასი და რა ვიცი, ალგეთმა დღეს გვასიამოვნა. შვენიერ შემოდგომის საღამოს ვასრულებთ ჩვენს თევზაობას და გემშვიდობებით თქვენ წარმატებულ და სასიამოვნო თევზაობას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე. კარგად. Thank you.